ეს არის ახალი 12-ზე ეთერში უცხოეთის სიახლეებით დაუბრუნდით. ვლადიმერ პუტინი ავღანეთიდან ნატოს გასვლის წინააღმდეგია. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა ულიანოვსკში რუს სამხედროებთან შეხვედრისას განაცხადა. პუტინი შიშობს, რომ ავღანეთიდან ნატოს ჯარების გასვლის შემდეგ ხელისუფლება ქვეყნის უსაფრთხოებას ვერ უზრუნველყოფს, რის გამოც რუსეთი სამხრეთ საზღვარზე სიმშვიდე დაირღვევა. რუსეთი ამ დროისთვის აისაფის ოპერაციის ტრანზიტული ქვეყანაა. ვლადიმერ პუტინი ამბობს, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს, რათა რუსული საჰაერო ბაზა გაძლიერდეს. Не нам же там опять воевать. Если в Афганистане порядка не будет. Ту афганчи цэстриги არ დამყარდა ჩვენ სამხრეთ საზღვარზეც არ იქნება სიმშვიდე. Афганეთის მოქმედი ხელისუფლებისთვის ძალიან რთული იქნება სიტუაცია კონტროლს დაუქვემდებაროს. იქ ამჟამად ნატო ჯარები ასრულებენ ამ მისიას. ჩვენ მათ უნდა დავეხმაროთ იქ დარჩენასა და ბრძოლის გაგრძელებაში, რადგანაც ჩვენ იქ ვერ ვიბრძოლებთ. ულიანოვსკში შეკრებილმა ასეულობით დემონსტრანტმა ნატოს ლოჯისტიკური ცენტრის გახსნა გააპროტესტა. ცენტრის გამოყენებას ნატო ავღანეთის ტვირთვისთვის აპირებს. დემონსტრანტები კი შიშობენ, რომ ულიანოვსკის პუნქტი ნატოს სამხედრო ბაზად გადაიქცევა. რუსეთის მთავრობის წევრები ამბობენ, რომ ულიანოვსკის პუნქტი სამხედრო ტვირთს არ გაატარებს, რადგან პროცესი მკაცრ საბაჟო კონტროლს გაევლის. ვლადიმერ პუტინის თქმით, ეს რუსეთისთვის დამატებითი შემოსავლის წყარო იქნება და ამასთან სამხრეთ საზღვარზე სიმშვიდეს კიდევ უფრო უზრუნველყოფს. Если мне логично объяснят, что тут тавроба დაგიმტკიცებს, რომ ბაზა სამხედრო ტვირთებს არ გაატარებს, საწინააღმდეგო არაფერი გვაქვს. თავრობა ირწმუნება, რომ მხოლოდ სამხედრო ფორმებს და მსგავს ტვირთებს გაატარებს, მაგრამ მე მინდა, რომ ამაში დაგვარწმუნონ. ასეთ შემთხვევაში მიტინგს შევწყვეთ. Руси оппозиционеры блогеры Алексей Навални დარწმუნებულია, რომ დააპატიმრებენ. ის ამბობს, რომ ციხეში წასასვლელად მზად არის და ამასთან შესაძლებლად ახლობლებსაც ამზადებს. ნავალნის თქმით, მისი ციხეში ჩასმა პუტინის სადამსჯელო ღონისძიებების დასაწყისი იქნება. შეგახსენებთ, რომ ორი დღის წინ ნავალნი სხვისი ქონების მითვისების მუხლში და მითვისებაში დაადანაშაულეს. საუბარია 2009 წელს კიროვის ოლქის გუბერნატორის მრჩევლად მუშაობის დროს ერთ-ერთი სატყეო კომპანიიდან 16 მილიონი რუბლის მითვისებაზე. ბრალის დამტკიცების შემდეგ ხოვაში ნავალნის 10 წლიანი პატიმრობა ელის. Совершенно очевидно, что Кремль многих из нас она будет неприятной для сохранения своей власти. Ხელისუფლებაში დასარჩენად ვლადიმერ პუტინი მზადა იმაზე ღრმად შეტოპოს, ვიდრე ეს ჩემი ან სხვა ვინმეს დაპატიმრება. ამავე დროს იგი აცნობიერებს, რომ ყველა ქმედებას აქვს თავისი საზღაური, მათ შორის ჩემს უკანონო დაპატიმრებასაც. მაგრამ ძალაუფლების კონებისა და თავისუფლების დაკარგვის შესაძლებლობის სანაცვლოდ პუტინი მზადა ყველაფერი აიტანოს. Ну это вполне. Ასადის რეჟიმის ჯარებსა და ამბოხებულებს შორის ბრძოლა მოკლევადიანი არ იქნება, ასეთ დასკვნას სირიელი ექსპერტები აკეთებენ. ალეპო უკვე გახდა სისხლიანი შეტაკებების ადგილი, სადაც ძალადობა ორივე მხრიდან მატულობს. ამბოხებულების სირიის კომერციულ დედაქალაქზე კონტროლის დამყარებისთვის მე-12 დღეა იბრძვიან ოპოზიციის შეიარაღებული ჯგუფები ალეპოს ცენტრს მიუახლოვდნენ. ისინი აცხადებენ, რომ სამთავრობო ჯარები ქალაქში უმისამართოდ ისვრიან და არავის ინდობენ. ქალაქის ცენტრში ვართ, ისინი გვესვრიან რაკეტებსაც კი და სულაც არ ადარდებთ მშვიდობიანი მოსახლეობის ბედი. ეს ჩვენი საკონტროლო გამშვები პუნქტია და ცენტრალურ მოედნამდე მხოლოდ 700 მეტრი გრჩება. ღმერთის ძალით გავიმარჯვებთ. ამასთან სირიული ოპოზიცია ავრცელებს ცნობას, რომ ისინი სტრატეგიული ადგილმდებარეობის სოფლებსაც აკონტროლებენ. საუბარია იდლიბის პროვინციაზე, რომელიც თურქეთს ესაზღვრება. الحمد لله نحن فدانا ვითარება ძალიან ძიმეა განსაკუთრებით საკვები პროდუქტებით მომარაგების მხრივ. ცხოვრების დონე საკმაოდ დაბალია, დევნილები, რომლებიც დამასკოდან და ალეპოდან გამოიქცნენ, აქ იმყოფებიან. მიუხედავად იმისა, რომ ასადის არმია გვესვრის ოპოზიცია გვიცავს. სირიელი ექსპერტები აცხადებენ, რომ სამხედრო დაპირისპირება ქვეყანაში გრძელვადიანი იქნება. პირველ რიგში სირიის მთავრობას ძალების მობილიზებისთვის დრო სჭირდება და არ შეუძლია აწარმოოს მჭიდროდ დასახლებულ პუნქტებში საბრძოლო მოქმედებები და მესამეც, ოპოზიციურ ძალებს ახალი სახეობების დიდი რაოდენობის შეიარაღება აქვთ. ამასთანავე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ბარაკ ობამამ საიდუმლო ვითარებაში ხელი მოაწერა ბრძანებას, რომელიც ამერიკის დაზვერვას ასადის რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლების დახმარების უფლებას აძლევს. ამის შესახებ საიდუმლო წყაროზე დაყნობით CNN-ი და სააგენტო როიტერი უწყებიან. დიპლომატიური წყაროების ცნობით შეერთებული შტატები სირიის ოპოზიციას სამთავრობო ძალების გადაადგილების შესახებ აწვდის ინფორმაციას. სერბეთ-კოსოვოს საზღვართან ნატოს კლასტერული ბომბის აფეთქებას ორი სერბი ჯარისკაცი ემსხვერპლა. აფეთქების მიზეზი ალიანსის მიერ 1999 წელს ჩატარებული სამხედრო ოპერაციის დროინდელი ნაღმია, რომლის მსგავსი სერბეთის ტერიტორიაზე მრავლად არის შემორჩენილი. აფეთქების შედეგად ასევე დაშავდა რამდენიმე სამხედრო. სერბეთის არმიის სარდალი ამბობს, რომ მზად არის პირად დაიღოს მომხდარზე პასუხისმგებლობა. მე პირადად მოვთხოვ თავდაცვის მინისტრს ჩემი პასუხისმგებლობის საკითხი დააყენოს. ჯარისკაცები დაკისრებულ მოვალეობას ასრულებდნენ, როდესაც ნაღმი აფეთქდა. ჩვენ ვალდებულები ვიყავით მათ უსაფრთხოებაზე გვეზრუნა.
ლოს-ანჟელესში ცხოველთა უფლებების დამცველების სავაჭრო ქსელ ვოლმარტ ცხოველებისადმი უხეშმოპყრობაში ადანაშაულებენ. დემონსტრანტები ამბობენ, რომ საიდუმლო გამოძიების შედეგად ღორების არასათანადო მოვლის ფაქტები გამოვლინდა. აქციის მონაწილეების განმარტებით მათ ნაიარევი, ასევე სისხლიან და ვიწრო კისოსებში მყოფი ცხოველები აღმოაჩინეს. No one wants to have need. არავის სურს ცხოველთა დაუსრულებელი წვალება, ეს დაუშვებელი და ჩვენი რწმენის საწინააღმდეგოა. ცხოველები ძალიან ცუდ პირობებში არიან, გისოსები ძალიან პატარაა, ამგვარი მოპყრობა ანტიჰუმანურია. არგენტინაში უჩვეულო ფაქტია დაფიქსირებული. ახალშობილს ერთდროულად ორი მამა ჰყავს. ორმა მამაკაცმა სუროგატი დედა ინდოეთში ერთად მოძებნა. მშობლებმა ერთდროულად ჩააბარეს გენეტიკური ტესტიც. ამიტომ ამ დრომდე უცნობია, რომელია ბავშვის ბიოლოგიური მამა. არგენტინული კანონმდებლობით მსგავსი ფაქტი დაუშვებელია, თუმცა ქვეყნის პრეზიდენტმა კრისტინა ფერნანდესმა ორივე მშობელს მეურვეობის ოფიციალური ნებართვა მისცა. დაოჯახებისთანავე სურვილი გაგვიჩნდა, რომ ბავშვი ყოლოდა, ამიტომაც მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ბავშვს ერთი მამა ჩემი სახით ჰყავს, მეორე კი ალეჰანდროს სახით. ამიტომ ორი სხვადასხვა დაბადების მოწმობის აუცილებლობას ვერ ხედავ. მე ამაყი მამა ვარ, უკვე გადავინაწილეთ ყოველდღიური მოვალეობები. თუ კი ერთ-ერთი ჩვენგანი ღამით მოუვლის ტობიას, მეორე დღეს ერთმანეთს შევცვლით. ჩვენი გადაწყვეტილება ყოველთვის ერთობლივია.